მოგესალმებით, ერთი ასეთი კითხვა მაქვს. მოგეხსენებათ, აპოკალიფსში წერია, რომ ბოლო ჟამს ადამიანებს ჩაუდგავენ ჩიპებს მარჯვენა ხელში და შუბზე დაადებენ შტრიხკოდს უხილავად. მაინტერესებს თქვენი აზრი ახლა, რომ სიცხის გაზომები ხდება ამ კორონავირუსის გამო, შუბზე ელექტროთერმომეტრით. საფრთხე შემცველი ხომ არ არის. გულისხმობ შუბზე შტრიხკოდის დასმას. გთხოვთ, მიპასუხოთ თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა ამ მოვლენასთან დაკავშირებით. მადლობა წინასწარ. მოგესალმებით. ნამდვილად წერია, რომ მეორედ მოსვლის დროს, როდესაც ანტიქრისტე გამეფდება და დაიწყებს დედამიწის მართვას, ის უხილავად ამ დროს ადამიანებს დაასვავენ შუბლზე და მარჯვენა ხელზე ნიშანს. ეკლესია ეძახის ეკლესიური სწავლებით, ეს იქნება ჩიპები, სადაც მთელი ინფორმაცია იქნება თავმოყრილი. საპასპორტო მონაცემები, სისხლის ჯგუფი, საბანკო ანკარიშო, ყველაფერი იქნება ფაქტურად ელექტრო ბარათებს რო ეძახიან, აი ეს იქნება ჩადებული შიგნით. Ну, ისაც ეს არ იქნება, ვერაფერს ვერ გააკეთებს. მაგრამ აქ კითხვაში იყო დასმული უხილავად, ეს უხილავად არ მოხდება. ეს მოხდება ხილულად და ადამიანის სანამ ამ ნიშანს ჩუმად არავის არ დაადებენ, ანუ ეს ამის მიმღები ადამიანი შეგნებულად ანტიქრისტეს ცენტ თაყვანს, როგორც მერც, როგორც მესიას, ჩამოსულ დედამიწის გადასარჩენად, როგორც ქრისტეს მოწინააღმდეგეს, ანტიქრისტე ამას ნიშნავს. ანუ ეს ადამიანი შეგნებულად გააკეთებს ამას და შეგნებულად დაასრულებს ამ ნიშნებს. ისე რომ იქ არ იცოდე და მოგანათონ და მოგასხივონ რაღაცა და ისე, ესეთ რამე არ მოხდა. ესეთი ხალხი ანტიქრისტეს არ ჭირდება. ანტიქრისტეს ჭირდება შეგნებულად უარყოფელი ხალხი ქრისტესი და შეგნებულად მისი მაქებელი და მადიდებელი ადამიანი. ეხლა რაც შეეხება კითხვას, რომ აი სიცხეს რო ზომავენ და შუბლზე გვანიშნებენ და მარჯვენა ხელზე, სამედიცინო თვალსაზრისით შუბლი და ეს ხელი ყოფილა ყველაზე მგრძნობიარე. იქ თვითონ ამ ელემენტებსაც, რომელსაც ჩაუსვავენ შემდგომში ჩიპებს, რომელსაც არსებობა ჭირდება, იქ დატენა უნდა ხდებოდეს თურმე. ესეც ეს ისეთი ადგილი ყოფილა, რომ ტემპერატურის ცვლილებისათვის ყოფილა ეს ადგილები კარგი. და ამ ტემპერატურის ცვლილებით მოხდება ჩიპების დატენა, რომ ერთხელ ჩაუყენებს უნდა ეყენოს ეს ჩიპი. ამიტომ ეხლა როდესაც მიასხივებენ, ამიტომ ასხივებენ, ეს ყველაზე მგრძნობიარე ადგილებია და ტემპერატურას კარგად აღიქვებს ეს ადგილი. მაგრამ ეს ანტიქრისტეს ჩიპი არ არის. ისე ჩვენ ნელ-ნელა გვაჩვევენ. ყველაფერს აი საბავშვო ნახატ ფილმებში ხედავთ, იქ ეშმაკებზია, ბავშვებს უკვე ეშმაკებზე აჩვევენ ნახატ ფილმებში, თეთრი ეშმაკები, კეთილები, ბოროტები, შავები. ანუ თურმე კეთილი ეშმაკი შეიძლება კეთილი იყოს. მერე კიდე რაღაცები და ისე ნელ-ნელა გვაჩვევენ, რომ 666 ციფრს გვაჩვევენ, რომ ეს თურმე არაფერი ისეთი არ არის. იქ შუბლზე და ხელზე თურმე ეს არაფერი არ არის, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ანტიქრისტეს ბეჭედი ქვია. მე მაგალითად, როდესაც მეუბნებიან სიცხე გაგიზომოთ შუბლზეო, მე ვარ შუბლზე არ უნდა ხელს ხელს ვადრიხო. რაღაც ჩემი შინაგანი იქიდან გამომდინარე არ მინდა, თუმცა ვიცი რომ არაფერი არ არის კიდევ ერთხელ მე, მაგრამ რაღაცა შინაგანად ხელს უშვებ და მეუბნები ხელზე გამიზომოთ.